ინციდენტით დასრულდა აქცია კაზანტიპის წინააღმდეგ. Მრევლსა და ერთერთ მოქალაქეს შორის სიტყვიერი დაპირისპირება მოხდა. Საპროტესტო გამოსვლა ჯერ პარლამენტის ყოფილ შენობასთან დაიწყო, შემდეგ კი კანცელარიასთან დასრულდა. დეტალები ნახეთ სიუჟეტში. Марко, ეს არ არის ჩვენი პრობლემა. მცირე ინციდენტი პარლამენტის შენობასთან მიმდინარე აქციაზე განსხვავებული აზრის მქონე ქალბატონის გამოჩენას მოხდა, ვისთვისაც სასულიერო პირებისა და მრევლის ნაწილის პოზიცია გაუგებარი აღმოჩნდა. Რაც საჭიროა ჩვენის გავაპროტესტოთ, რომ ყავს ამდენი გაჭირვებული, ამდენი ავადმყოფი, ჯანმრთელობის სისტემა თავდაყირა დგას, წამალი არ აქვს ჩვენ ხალხს, ექიმთან ვერ მივდივართ, აი ეს გავაპროტესტოს, მე თანახმავარ, ყველაფერი უნდა ჩატარდეს ზომიერად. Და ცოტა ჩვენი ახალგაზრდობის გონება გაიხსნას. ეს ქალი არის მოგზაული. ამაში იღებს ხელფას. რამდენიმე წუთიანი კამათის შემდეგ ქალბატონმა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორია დატოვა. ინციდენტი კი აქციის ადგილას მობილიზებული საპატრულო პოლიციის ჩარევის გარეშე განიმუხტა. კაზანტიპის ფესტივალის საქართველოში ჩატარების მოწინააღმდეგეების აქციაში სასულიერო პირები, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წევრები და მრევლის ნაწილი მონაწილეობდა. მათ შორის იყო მუსიკალური ჯგუფი შინის სოლისტი. ეს იდეა, რაც მოყვება კაზანტიპს და ის გამოც შეიქმნა ეს მოძრაობა, ეს არის ის, რაც არ მინდა შემოვიდეს, ვიმეორებ, ჩემ ოჯახში, არ მინდა თქვენ ოჯახებს შემოვიდეს. აი რა არის ეს? აი ამაში გარკვევა საჭირო. თითოეულმა გაიგოს რა არის. მე დამჭირდა და გავიგე, გავერკვიე და მივხვდი, რომ ესა უნდა გაჩერდეს. აქციის მონაწილეები მიიჩნევენ, რომ კაზანტიპი გარყვნილების და უზნეობის ფესტივალია. მათ პრემიერ-მინისტრს და მთავრობას საგანგებო წერილით მოუწოდეს საქართველოში ფესტივალის ჩატარება არ დაუშვან. მოგვიანებით აქციამ სახელმწიფო კანცელარიასთან გადაინაცვლა, სადაც სასულიერო პირებმა საგანგებო წერილი მრევლის ხელმოწერებით პრემიერის სახელზე შეიტანეს. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ არც ერთი თხოვნა საპატრიარქოს და პირადად პატრიარქისა ოფიციალური თხოვნების გულისხმობ არ ყოფილა გათვალისწინებული. ეგებ ეხლა მაინც მიხვდნენ და გაითვალისწინა. წინააღმდეგ შემთხვევაში რა თქმა უნდა ნდობასაც კარგავენ ეს ადამიანები და ეს მოსახლეობაც არ ლოცულობს მათთვის, მე აღარ ლოცებს. ჩვენი თხოვნას და მოთხოვნას აი მისათვის როგორც სასულიერო ასევე საევროპირების ხელმოწერად გადავეცით პრემიერ-მინისტრს. საქართველოში უპრეცედენტო რამ ხდება? ფაქტიურად ადღიანი გეი, პორნო, ნარკო, აღლუმი ხელისუფლების ხელშეწყობით უდიდესი საროსკიპო აშენდა და ასე ბუნებრივია, რომ ქართული ძლიერი სახელმწიფო ვერ აშენდება. ძალიან დიდ წუხილს გამოთქვამ და ვაპროტესტებთ ამას. არ შეიძლება ასეთი რაღაც. მე გეტყვით უბრალო ენით ამას ყოველივეს. არაფერთ არ შეიძლება გეტყვით. ქრისტიანული სამყარო პირიქით უნდა დავიცვათ. აქ დიდი ბრძოლა არის წმენასთან დამიჯერეთ. სახელმწიფო კანცელარიასთან სასულიერო პირებმა პარაკლისი გადაიხადეს. აქციის მონაწილეების განცხადებით პროტესტი კვლავ გაგრძელდება და აქცია უშუალოდ კაზანტიპის ჩატარების ადგილთან ანაკლიაშიც ჩატარდება.